Simon Janeshi სახელობის მუზეუმში ოქროს ფონდის საექსპოზიციო სივრცე გაიხსნა აქ ამდრომდე ეკლესია მონასტრებში შენახული საეკლესიო საგანძური გამოიფინა. Muzeumis gaxna patriarchis axaqdrebis 46 წლის თავს დაამთხვიეს. Ღონისძიებას სასულიერო პირები და ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. Gaxnis ceremonis detalebit Keti Grigorashvilis ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში. Გისმენთ Keti. Ხელოვნების მუზეუმის საექსპოზიციო დარბაზში დღეიდან დამთვალიერებელს უკვე აქვს შესაძლებლობა რომ გაეცნოს ოქროს ფონდის საგანძურს იმ ნივთებს რომელიც მრავალი საუკუნის განმავლობაში ინახებოდა სხვადასხვა ეკლესია მონასტრებში და კონკრეტული ადამიანების დახმარებით იქნა შესაძლებელი რომ დღემდე მოეღწია ჩვენამდე ამ საგანძურს შესაბამისად თითოეულ დამთვალიერებებს ექნება შესაძლებლობა რომ გაეცნოთ ამ საგანძურს დღეს არაერთხელ აღინიშნა რომ საექსპოზიციო დარბაზი აღჭურვილი არის თანამედროვე ტექნიკით და რომ დღევანდელი დღე არის დამსახურება როგორც მთავრობის ასევე საპატრიარქოსი და მუზეუმის ხელმძღვანელობის სწორედ მათი ჩართულობით იქნა შესაძლებელი რომ მსგავსი დარბაზი გახსნილიყო პრემიერის მხრიდან დღეს აღინიშნა ისიც რომ საკმაოდ დიდი ისტორია აქვს იმ თითოეულ საგანძურს რომელიც ახლა უკვე ინახება მუზეუმში და აღინიშნა ისიც რომ დღევანდელი დღე პირადად მიეძღვნა ილია მეორის აღსაყდრებიდან 46 წლისთავს. შუა საუკუნეების ქართველი ოსტატების მიერ მოწინავე ტექნოლოგიებითა ცოდნით უზადო გემოვნებით შექმნილი ქრისტიანული საგანძური ასწლეულების განმავლობაში იქნებოდა თაობიდან თაობას გადაეცემა. Ეს შედევრები ადასტურებენ საქართველოს ქრისტიანული ხელოვნების ტრადიციების უწყვეტობას და კავშირს ანტიკურ ტრადიციებთან. Სწორედ ჩვენი ქვეყნის მჭიდრო კონტაქტებმა ანტიკურ სამყაროსთან მნიშვნელოვან წილად განსაზღვრა ჩვენი ქვეყნის ადგილი ქრისტიანულ სამყაროში და ევროპული განვითარების გზა. Შუა საუკუნეების საქართველოს მნიშვნელოვანი სტრატეგიული ქვეყნის ისტორია ისახა მის ხელოვნებაში, რომელიც საკაცობრიო ტენდენციებთან ერთად თვითმყოფად ეროვნულ ტრადიციებს ინარჩუნებს. საგანძურში წარმოდგენილ ხელოვნების თითოეულ ნიმუშს საკუთარი ისტორია აქვს. საუკუნეების განმავლობაში ისინი ეკლესია მონასტრებში ინახებოდა მოგესენებად. მოგვიანებით კი განსაკუთრებით საბჭოთა პერიოდში მუზეუმებში იქნა გადატანილი. Ქართულმა მეცნიერებმა კომუნისტურ რეჟიმის პირობებში შეძლეს თავიანთი უანგარო შრომისა და ხშირად თავგანწირვის შედეგად ამ უნიკალური განძის ეროვნული სიამაყის გადარჩენა და მომავალი თაობებისთვის შენარჩუნება. Საგანძურის კვლევა და დაცვა რა თქმა უნდა დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის ისეთ გამოჩენილ მეცნიერებთან როგორებიც იყვნენ წმინდა ექვთიმე თაყაიშვილი, გიორგი ჩუბინაშვილი, შალვა ამირანაშვილი და სხვანი. დღევანდელი ღონისძიება ეძღვნება ჩვენი ცურფასი პატრიარქის აღსაყდრებიდან 46 და დაბადებიდან 90 წლის იუბილეს. საყოველთაო ცნობილი მისი უწმინდესობის განსაკუთრებული დამოკიდებულება წარსულისა და ცოდნისადმი ულოცავ საზოგადოებას ამ მნიშვნელოვან მოვლენას ქრისტიანული ხელოვნების დარბაზის გახსნას. Ფრიად გვახარებს Simon Janashias სახელობის სახელმწიფო მუზეუმის შენობაში დღეს 25 დეკემბერს საქართველოს ოქროს ფონდის მუდმივ მოქმედი გამოფენის გახსნა. Რაც ჩვენს მოსახლეობას და ჩამოსულ სტუმრებს შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში აღდგენითი სამუშაოების დასრულებამდე მისცემს საშუალებას აქ ამ სივრცეში მაღალი ხარისხის დაცულობის პირობებში საეკლესიო საგანძურის დათვალიერების. Madloba ხელისუფლებას, madloba მუზეუმის დირექციას, აქ მომუშავე პერსონალს და ყველას, ვინც დღევანდელი დღის სიხარული მოგვანიჭა. Წმინდა სპირიდონ ტრემიფუნტელის შუამდგომლობით და ჩვენი ეკლესიის წმინდათა მეოხებით ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ თქვენ და სრულია საქართველო. ამინ. ილია მეორე, სრულია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. Ალბათ ბევრი მუზეუმი მსოფლიოში ინატრებდა კონდეს ესეთი კოლექციები და კონდეს შესაძლებლობა წარმოაჩინოს თავის იდენტობა. Ზარე საშუალება
comunicației, de țarmocenis, aram holot istoriei, aramet pirul rigșe, ciuenirț menis, de paseolobe. Ubednire situația ce am ce bașe, rodesat suheda, este tertianubas, tertianubas, im girebule bebe sirguleu, raze ciuen ovaltuis videchit. Sareș ciueni, moma ali romelist gas, țalian par țarsus. Როგორც მოისმინეთ, მე უფეში ამ გააჟღერა ილია მეორის სამადლობელი წერილი, რომელიც ეძღვნებოდა საექსპოზიციო დარბაზის გახსნას და როგორც გითხარით, დღევანდელი ღონისძიება მიეძღვნა ილია მეორის აღსაყდრებიდან 56-ე წლისთავს. ეს იყო ქეთი გრიგორაშვილი, მადლობა ქეთი.